Mogu sad vidjeti me go prebo. Prečujem go pravicu na trening iz tre. Da mi da rom čujem teme tada kao še da bi trom ozeta cina še hodreze mšćelo di gava grzelo t muša oba. U pirma da še jahali partnere bi kvaš da mi da rom če mi tavi gava cno, me ga hlavat vzija kere selidze. Regionalur განვითარების კურატორი ვარ ამ კომპანიაში 2017 წლიდან. ეხლა მე ერთი წუთით. დიახ. კვალიფიკაციით ექსპერტი გახლავართ. იმ მოღვაწეობის და შრომის შედეგად, რაც ამ წლების განმავლობაში ჩვენ საქართველოში ვიმუშავეთ, მივახცი ექსპერტის კვალიფიკაციას, თუმცა გეგმა უფრო მეც. Var ასევე ევროკოუჩის ასოციაციის აკრედიტებული კოუჩი, საბჭოს წევრი, სტუდია გალატას პროგრამის ფრანჩაიზის მფლობელი დაიმონდის სტატუსით. 2017 წლიდან ხელმძღვანელობს საერთაშორისო სისტემას სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არ არის მარტო საქართველოს სისტემა, ეს არის აზერბაიჯანში, თურქეთში, პოლონეთში, საფრანგეთში, იტალიაში, ისრაელში, ამერიკაში და ასე შემდეგ. Da, რაც შეეხება ყველაზე მთავარი, რაც არის ამ კომპანიაში და მნიშვნელოვანი, ეს არის ის, რომ ჩვენ თვითონ ვართ ინვესტორები და მუდმივად ვარ ინვესტირების პროცესში. ესე იგი, დღესაც მაქვს გახსნილი განმადება 2017 წლიდან დღემდე სრული ინვესტორის სტატუსიც მივიღე და პლუს დღემდე მაქვს ეს განმადებები გახსნილი და ვფიქრობ, რომ სამ კომპანია იქნება სანამ დაამთავრებს მე-15 ეტაპს, ოცნებად უნდა ვიყოთ ასე ვთქვათ აი ამ სტრატეგიაში, რატომ? იმიტომ რომ ამ ფაზში ასეთი პირობები, ეს აქციები არასოდეს აღარ იქნება. და სწორედ მაგისკენ მიდის ახლა ასე ვთქვათ ჩვენი საქმიანობა, რომ უნდა ვიყოთ ასე მონდომებული ბოლო ეტაპისთვის. ჯერ ერთი ის, რომ მალე დასრულდეს მე-15 ეტაპი და მეორე ის, რომ მთავარი რაც არის მოხდეს მისი გაძლიერება ისე, რომ ბირჟაზე 1 დოლარის ტოლფასი გახდეს ჩვენი აქციები, რომ მალე გავიდეთ ბირჟაზე, ეს არის ინვესტორის გადაწყვეტილება და სტრატეგია და რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორი იმ მოლოდინშია და ნახოს თავისი სარგებელი. აი ამდენად არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ამიტომ რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ შეხვედრას, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, მეგობრებო, რომ ჩვენ შევძლოთ ამ სტრატეგიაში ამ ხო, ძალიან ბევრი ადარებს ხოლმე ჩვენ მუშაობას. ახლა ერთი წუთით. Yeah, ესე იგი. თავარი
რაც ყველაზე მეტად აღელვებს ჩვენს პარტნიორებს და აღიარ აღელვებს, აინტერესებთ, რა არის ეს, რა შეკითხებია, ეს არის ის, რომ ამსგავსებენ ჩვენ კომპანიას სხვა ქსელურ კომპანიებს, არის უამრავი ამასთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა და დღეს გვინდა, რომ სწორედ ამ საკითხზე გავიაროთ ეს თემა და ის გამოცდილება გაგიზიაროთ, რაც მე მაქვს წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, მიღებული სხვადასხვა კომპანიაში მუშაობისაგან. 2017 წლიდან ჩვენ Skyward Community-ის პლატფორმაზე ვმუშაობთ. ძალიან წარმატებულად მინდა გითხრათ და გვაქვს უძლიერესი ლიდერთა საბჭო საქართველოში, რომელიც ჩვენთან ერთად შრომობს და ნამდვილად არის, ესე გითხრა, რომ გითხრა, განსხვავდება მუშაობის პრინციპებით, სტრატეგიებით, მარკეტინგით, ყველაფრით განსხვავდება სხვა დანარჩენი კომპანიებისგან და დღეს სწორედ აი ამ შედარებაზე ვილაპარაკებთ, ხო? რითი განსხვავდება, რამ უნდა უთხრათ ადამიანს, ან პარტნიორს და ან ასე ვთქვათ, პოტენციურ პარტნიორს, ან დაინტერესებულ ადამიანს, რა განსხვავება და როგორ უნდა ვაჩვენოთ, რას ნიშნავს Skyward Community-ის პლატფორმაზე მუშაობა და პარტნიორობა და თანამშრომლობა და რა არის ზოგადად ტრადიციული MLM სისტემა. პირველი შეიძლება რომ დავსვათ ასეთი შეკითხვა, რას ვთავაზობთ ჩვენ ბაზარს? ვინ ვარ ჩვენ? და ბაზარს რას ფავაზობ? როდესაც ჩვენ ადამიანს ვესაუბრებით ანატოლი რუნსკის პროექტზე, რა თქმა უნდა, ზედმიწევნით კარგად უნდა ვიცოდეთ ინფორმაცია, ზედმიწევნით კარგად უნდა ვიცოდეთ სიმართლე და სიზუსტე ამ პროექტის და ისტორია ანატოლი რუნსკის ცხოვრების, რომ ჩვენ ეს წარუდგინოთ დაინტერესებულ ადამიანს პირველ რიგში, რას ვთავაზობთ ბაზარს. რატომ არის ასეთი შეკითხვა? სწორედ იმიტომ, რომ ბაზარზე ამის მაგვარი კომპანიაც კი, შესაბამისი რაიმე პროექტი, ან მსგავსიც კი არაფერი არ არსებობს. თუ ჩვენ ვილაპარაკებთ მხოლოდ საქართველოზე, ეს ასეა, და თუ ჩვენ ვილაპარაკებთ მსოფლიო ბაზარზე, რა თქმა უნდა, იქაც არის კონკურენტუნარიანი ანატოლი უნიცკის განსაკუთრებული პროექტი და აი ეს პლატფორმა, რომელზედაც ჩვენ ამ პროექტს ვახორციელებთ, ხო? აქვე უნდა დავინტერესდეთ ადამიანი, რომელმაც კითხვა დასვა, რა პოზიცია უკავია კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში. კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატი მეგობრებო სიახლე არ არის, აქ ახალს არაფერზე არანაირ სიახლეზე არ ვილაპარაკებთ, მაგრამ მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ ვის ვესაუბრებით და რა კუთხით შეიძლება მას ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. ვის ვესაუბრებით და რა კუთხით მივაწოდეთ ინფორმაციას, ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ასეა? ამიტომ პირველი რასაც ჩვენ ვაკეთებთ, აი ამ კითხვებით უნდა გავერკვიოთ ვის ვესაუბრებით, რა არის მისი პოზიცია და მესამე, აქვს თუ არა გამოცდილება თქვენს ნაცნობს, თუ ახლოდას თუ სულ ერთია ვინ არის და ფლობს თუ არა რომელიმე მწარმოებელი კომპანიის პროდუქციის წილს, არა პროდუქციის წილს, არამედ თანამონაწილე თუ არის დამფუძნებელთან ერთად სადმე რომელიმე კომპანიაში. ეს არის გამოცდილება, რომელიც მინიმუმ იმას ხვდება ადამიანი, რას ნიშნავს თანამონაწილეობა ამ ტექნოლოგიებში. მინიმუმ ამას ხვდება. მართალი რომ გითხრათ, მე შეიძლება მაშინ, როდესაც დავიწყე საქმიანობა, არ მქონდა ასეთი წარმოდგენა, რომ ეს გამოცდილება მქონდა, მაგრამ რეალურად ეს გამოცდილება მქონდა კონკრეტულად კავშირ გამგებლობის სფეროში. ამიტომ ძალიან მომეხმარა ეს მიდგომა, რას ნიშნავს ვიყო თანამონაწილე ისეთ ტექნოლოგიებში, რომელიც ჯერ არ არის და ხვალ იქნება. იმიტომ რომ ის, რაც უკვე არსებობს, მაგალითად ჩემს ხელში გამილმა კავშირგაბმულობის სისტემაში, რაც მოხდა გარდაქმნაგებ, არავის არასდროს არც ერთ ეტაპზე არ შემოუთავაზებია, მიუხედავად ძალიან დიდი შრომისა ჩვენი თანამშრომლებისთვის და კონკრეტულად ჩემთვისაც კი, მიუხედავად იმისა, რომ ვიყავით ძალიან დიდი ხნის სისტემა კავშირგაბმულობის და სახელმწიფო ეყრდნობოდა ამ სისტემას საუკუნის მანძილზე, არავის არ შემოუთავაზებია თანამონაწილეობა მობილური სისტემების ტექნოლოგიებში. არავის. ეს იყო მხოლოდ საკუთრება ადამიანების და ჩვენ მათ საკუთრებაზე, მათ პროცნებებზე, მათ მიზნებზე ვმუშაობთ ხელფასით. და თუ კი იმაზე ვისაუბრებთ, რა იყო ეს ხელფასი, მე მგონი დღეს აქ ჩვენ სასაცილოდ არ გვეყოფა. ამიტომ პირველ რიგში გავარკვიოთ, ჩვენ ვიყავით დაქირავებული ადამიანები და ის ადამიანები, ვისაც ვესაუბრებით, დაქირავებული აზროვნებით, მე წარმოდგენას არ მქონდა მაშინ, თუ შეიძლებოდა ჩემთვის ვინმეს ეს შემოეთავაზებინა. როდესაც აკეთებ შედარება შეცხოვრებაში, დღეს რა გეთავაზება და რამდენიმე წლის წინ
სადაც უკვე ქონდა ჩადებული ძალიან დიდი შრომა, რას გთავაზობდნენ? არაფერსაც არ გთავაზობდნენ, გარდა იმისა, რომ იცვლებოდა ქვეყანაში მთელი კავშირგაბმულობის სისტემა და ჩვენ არაფერი გვეთავაზებოდა და დაქირავებული მუშაკის აზროვნება სწორედ ამას შესაბამებოდა, რომ ეს ადამიანები ასეთი აზროვნების არ არიან, ან უნდა ვასწავლოთ, ავუხსნათ, ან მათ ჰქონდათ სტრატეგიაში, რომ მის ცხოვრებაში რაიმე შეცვალონ, ან ეს არის, ან მეორე რაიმე სხვა გამოცდილება თუ აქვთ, თორედ ეს არის დაქირავებული და მორჩა. მეორე კვადრატი, მეწარმეს სუბიექტის კვადრატი, ნიშნავს, რომ ცოტა მეტად აზროვნებს რა კუთხით, რომ ის მას აქვს თავისი სამუშაო ადგილი, რომელიც მან თვითონ შექმნა, მუშაობს საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი, დამოკიდებული არის, რა თქმა უნდა, საბაზრო მოთხოვნებზე და თუ მოთხოვნადი არ არის მისი პროდუქტი, ის ამაზე ვერ იმუშავებს. დრო და ფული არის მისი და შეუძლია განაწილოს როგორც უნდა, კი ბატონო, მაგრამ შემოსავალი არის შეზღუდული. არსებობს პირობითი თავისუფლება. თუ მუშაობ, მე ფული არ მაქვს, მაგრამ თავისუფლება მაქვს. თუ არ მუშაობს მეწარმე, მას არ აქვს არანაირი ფული. ესე იგი, მისი პირადი ახალ პიროვნულად ადამიანზე ფიზიკურ პირზე ალაპარაკე, რომელმაც გადაწყვიტა და შექმნა სამეწარმეო საქმე თავისთვის. ძალიან კარგია შემოსავალი და დღეს ჩვენს პირობებში საქართველოში ეს მოსაწონი პოზიციაც არის, მაგრამ როგორც კი გაჩერდები ფული არ აქვს და თუ კი მუშაობ, რო არ აქვს. ასე რომ ზოგადად არსებობს პირობითი თავისუფლება, სამაგიეროდ შენი საკუთარი საქმე გაქვს, ცუდი არ არის. ასეთი მოაზრომი ადამიანები, რომლებიც რაღაცას მაინც იწყებენ საკუთარ საქმეს და დაქირავებულ შრომაზე ამბობენ, ნუ არს უკვე ძალიან კარგი პოზიციაა. თუ ველაპარაკებით ასეთ ადამიანს, ბევრად უფრო შეიძლება მას სიღრმეში დავანახოთ ჩვენი საქმიანობა და ბიზნესი რა იქნება აქ და ბევრად უფრო ასე ვთქვათ, მისი მიდგომა ჩვენი საქმისადმი, ჩვენი წინადადებებისადმი იქნება უფრო საინტერესო, ხო? მესამე არის ბიზნესმენი. ბიზნესმენი ჩვენ როდესაც გვაქვს საკუთარი ბიზნესი, ნიშნავს ამას. რა არის ბიზნესი, ხო? არსებობს თქვენი სისტემა, ხალხი, რომელიც მუშაობს თქვენზე, ფინანსური პასუხისგებლობა, საქმიანი რისკები და დიდი შემოსავალი, რა თქმა უნდა, არსებობს და თავისუფლებაც ერთგვარი არის. თუ კი ეს სისტემა უკვე გაქვთ, უკვე შექმნით, ნუ დასაწყისში, რა თქმა უნდა, ამისი ფუფუნება არავის არ აქვს, როდესაც დიდ ბიზნესს იწყებთ, ან თუნდაც პატარა ბიზნესს, რომ უკვე თავისუფლება იგზნოთ, მაგრამ ძალიან დიდი ჩართულობისა და შრომის მერე რაღაცა ეტაპზე თავისუფლება გაქვთ. ყოველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში, აი აქ მყოფი ადამიანთან ურთიერთობა, შეხვედრა და მოლაპარაკება, საქმეში მოლაპარაკება ჩვენ კონკრეტულ პროექტზე და წინადადებებზე უკვე ძალიან საინტერესო ხდება. და შემდეგ ინვესტორის გრაფა, რომელშიც ფული მუშაობს ადამიანზე, რომელიც არის ინვესტორი. დრო და ფული სხვისია. მუშაობთ დრო და ფული სხვისია, მუშაობთ გუნდში. ესე იგი, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ შემოსავალი შეიძლება იყოს შეუზღუდავი. ფინანსური თავისუფლება შეიძლება რომ იყოს. თავარი აქ რა არის, რომ ინვესტორი არის ადამიანი, რომელმაც დააბანდა ფული რაღაცა საქმეში, საიდანაც უკვე იცის, რომ შემოსავალი ექნება და იმის მოდელში, როდესაც მიიღებს აქედან დივიდენდებს, ის ბედნიერია. და მას ეს თანხები ნამდვილად შემოუვა და აქვს, რა თქმა უნდა, უნდა იცოდეს რა საქმეში და რა ბიზნესში უნდა დააბანდოს თავისი ფინანსები, ხო? რეალურად განსხვავება ინვესტორი, რომელიც ზოგადად შეგვიძლია კიოსაკის კვადრატიდან დავახასიათოთ, ინვესტორი, რომელიც ქვია Skyward Communities პლატფორმაზე დარეგისტრირებულ პარტნიორს, რომელსაც აქვს ინვესტიციები გაკეთებული ამ პროექტში, რეალურად ერთი და იგივეა. ეს არის ინვესტორი, რომელიც რაღაცა დროის განმავლობაში და ჩვენი შრომით, რა თქმა უნდა, ის იქნება მალე, მიიღებს დივიდენდებს და ეს დივიდენდები იქნება სწორედ პასიური შემოსავალი. რა თქმა უნდა, თავისუფლება და ფინანსური ასე თქო შემოსავალი ნამდვილად იქნება ინვესტორს. ეხლა ჩვენ უნდა განვიხილოთ, რა არის ზოგადად მომხიბლელი Skyward Communities-ზე და რა არის ზოგადად მომხიბლელი MLM სისტემაში. MLM სისტემა არის ცელო ინდუსტრია, რომელიც ითვლის 70 წელს ალბათ, 50 მაინც მინიმუმ თავისი ისტორიის, და ეს არ არის სისტემა, რომელიც ერთხელ შეიქმნა და მეორე დღეს მის შესახებ აღარავინ არ ცოდა პირიქით. ეს არის სისტემა, რომელიც ვითარდებოდა ყოველწლიურად, წლების განმავლობაში მთელ მსოფლიოში ვითარდებოდა, ეკონომიკის საკმაოდ სერიოზულ
პროცენტს ქმნის მსოფლიო ბაზარზე და ხელწამოსაკრავი სისტემა არ არის. ამიტომ არის რაღაცა, რაც ამ სისტემიდან გამოსაყენებელია, ეფექტურია და მუშაობს. ხო? მოდით გავიაროთ ჯერ რას ნიშნავს იყო ესეც პარტნიორი. ესე იგი, პირველი რაც არის ტექნოლოგიების წილი, რომელსაც ჩვენ ყიდულობთ აქციებად სახელწოდებულს დღეს, ეს არის აქციების პაკეტები, რომელსაც თვითონ კლიენტი ირჩევს, რომელი აირჩიოს არაუდენობის და ასე შემდეგ. ეს ნიშნავს, რომ შენ თანხავს, რომელსაც ამაში იხდი, გენახება და შენ ამ თანხებს ზრდი. იმიტომ ზრდი, რომ 2014 წელიდან ხდება ეს პროცესი ამ პლატფორმაზე, დღეს არის 2022 წელი და თუ კი შევადარებთ პროცენტულად როგორი არის განსხვავება ფასებში, უკვე დავინახავთ, რომ ჩვენგან გადახდილი 2014-ში, 2017 წელში თანხა აქციების რაოდენობაში ბევრად ცირია დღევანდელ თანხასთან განსხვავებით, რასაც ყიდულობენ დღეს პარტნიორები. თუმცა, როდესაც დაიხურება მე-15 ეტაპი და კომპანია გავა უკვე ჩვენი აქციები ბირჟაზე, იქ უკვე დაინახავთ რეალურ განსხვავებას, რა გავაკეთებ ჩვენ ამ წლების განმავლობაში, ხო? ჩვენი თავისთვის, როგორ შეგვენახა ფინანსები, როგორ შევინახეთ და როგორ გავზარდეთ მისი რაოდენობა. ესე იგი, მეორე არის დივიდენდები. დივიდენდები ტექნოლოგიების წილიდან, რომელიც ჩვენ აქციების სახით აგვაქნაყიდი, გვექნება წლიურად 20%, უბრალოდ კომპანიის მოგების 20% გადანაწილდება იმ საზოგადოებაზე და იმ ინვესტორებზე, რომლებსაც რაღაცა რაოდენობის აქციები აქვს ნაყიდი. თუმცა აქ არის მნიშვნელოვანი, როგორი იქნება დივიდენდი და როგორი იქნება ეს პროცენტი, იმის და მიხედვით, თუ თქვენ რა გაქვთ შეძენილი ამ ხნის განმავლობაში. არიან პარტნიორები, რომლებსაც აქვთ 1000000 აქცია, 30000000 აქცია, 60000000 აქცია, ან არიან პარტნიორები, რომლებსაც აქვთ $1000 შეძენილი, 40000 აქცია, 5000 აქცია, ხო? 10000 აქცია და ასე შემდეგ. 5000 და 10000 აქცია და თუნდაც $1000 შეძენილი რაიმე წილი, რა თქმა უნდა, დივიდენდების დროს აუცილებლად იქნება განსხვავება იმ ინვესტორებს შორის და მათი წილისგან, რომლებსაც აქვთ 1000000 აქცია ნაყიდი. ამიტომ ეს არის გასათვალისწინებელი და მიხვდებით შემდეგ უკვე, როდესაც დადგება ეს ეტაპი, თუ რას ნიშნავდა, როდესაც იყო გახსნილი კომპანიის პლატფორმა. თქვენ შეგეძლოთ შეგეძინათ ყოველდღიურად, ყოველთვიურად გადაგიხადათ განმარტება თუნდაც მინიმუმი $25 ან $50 და დააკვირდებით, თუ რას ნიშნავდა, რომ თქვენ ამ პერიოდში ეს გესარგებლოთ და თუნდაც შეუჩერებლივ რაიმე პაკეტი ქონოდათ ნაყიდი, რომ თქვენ ეს გეგროვებინათ, თუ ერთიანად თქვათ ამდენ აქციას ვერ ყიდულობ, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია მივახციოთ ყურადღება, რისი მფლობელები ვართ ინვესტორები, რომლებიც ამ პლატფორმაზე არიან დარეგისტრირებულები, როგორც პარტნიორები, როგორც ინვესტორები. მესამე არის მემკვიდრეობითობა. მემკვიდრეობა ზოგადად ყველაფერი, რასაც ადამიანი აკეთებს და თქმის, ეს ყველაფერი თავისი მემკვიდრეობის უნდა, შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის და ასე შემდეგ. ის რომ არასად ვეწევით სამსახურებში, რომ მუშაობთ, ხო, ხელფასს რო ღებულობენ, რაიმესო იძენენ ოჯახში. ყიდულობ მაგალითად ბინას, რომელიც მართლაც მემკვიდრეობით გადადის. ყიდულობენ თქვა ოქროს, რომელიც ასევე მემკვიდრეობით გადადის, ხო? ჯუქებით გადადის და ასე შემდეგ. აი ამ აქციებს და ამ ზოგადად აი ამ ფინანსებს, რომელიც არის შენახული ამ პლატფორმის მეშვეობით კონკრეტულად ტექნოლოგიების წილისთვის, ეს შენახული თანხა ყოველდღურად იზრდება. ეს არის მზარდი, ეს არ არის ერთი და იგივე შენახული, თქვა ოქრო, რომელიც იყიდეთ და დევს და შეიძლება მოკვიდრობით გადასცეთ. აქ არის მზარდი ფინანსები, რომელიც შეიძლება თქვენ გადაულოცოთ თქვენს ოჯახის წევრებს, როცა გინდათ რაპირობებში შეგნებავთ, ეს ოფიციალურად ამ პლატფორმაზე და შეგიძლიათ გაეცნოთ და ძალიან მნიშვნელოვანი და უპირატესია, როდესაც ამას აკვირდება ადამიანი, რომ ეს აქ ხდება. თქვენი შრომა, რაც შეიძლება ფაქტიურად შეგიძლიათ მოკვიდროთ გადასცეთ თქვენ შვილებს, ხო? ესე იგი, ეს არის მემკვიდრეობითობა, რაზედაც ვისაუბრე, ხო? დასკვნითი ეტაპები არის ასევე მნიშვნელოვანი. დასკვნითი ეტაპები არის ეტაპები, როდესაც ანატოლი ორიცკის
კეთილინებით, როდესაც ეტაპები იცვლება და ძვირდება ღირებულება აქციების პაკეტებისა პერიოდულად, ეს უკვე რამდენჯერმე გააკეთა ანატოლი ლინსკი თავის კეთილინებით, აკეთებს აქციებს, როდესაც აქციონერებს აძლევს საშუალებას ინვესტორებს განაღდება მოახდინონ თავისი აქციების ისევ კომპანიასთან. იყო ასეთი რამდენიმე შემთხვევა, ჩვენი ინვესტორები იყვნენ ძალიან მადლიერნი და კმაყოფილნი, ვისაც უნდოდა რომ დაებრუნებინა აქციები და თავისი ფული აეღო. თქვენ იცით რომ სამწლიანი ვადის შემდეგ, სამი წლის გასვლის შემდეგ ყველა ხელშეკრულებაში წერია რომ თქვენ შეგიძლიათ დაიბრუნოთ ის თანხა რაც ტექნოლოგიების წილში გადაიხადეთ და დაიბრუნოთ 3%-ის დანამატით. ამიტომ ეს იგივე არისო, მაგრამ უფრო მეტიც იყო, რაც ანტონი ლინსკიმ გააკეთა. პირველი ეტაპი, დასკვნითი ეტაპის დროს მან პირველი, აბსოლუტურად პირველ ინვესტორებს, რომლებმაც ასე ვთქვათ, ჰაერში გააკეთეს ინვესტიცია, როცა ჯერ არაფერი არ იყო და იყო მხოლოდ იდეა და ნამდვილად უცხო ადამიანს ნამდვილად არ ჰქონდა ის ილუზია, რომ საოცრებად იქნებოდა, ხო? მაგრამ ისინი მაინც უწევდნენ ხალხს ამ პროექტს, ხო? ამ მათთვის პირველი 50,000 ადამიანისთვის გააკეთა შესყიდვა აქციებისა, ვისაც უნდოდა რომ ეს გაეკეთებინა, გაყიდა და დაუბრუნა 1.37-დან თანხა. შემდეგ იყო პენსიონერები, ნუ 75 ზევით, ვინც იყო ასაკით, მათთვის გაკეთდა ასეთი აქცია. იყო კიდევ გაცვლითი პროგრამა ტოკენიზაციასთან დაკავშირებით, აქაც ჩატარდა ექსპერიმენტი, მაგრამ ვინც გააკეთა ის, მათაც აიღეს რაღაცა პროცენტული სარგებელი და დასკვნითი ეტაპები არის ასევე, როდესაც აი მაგალითად ახლა მე-15 ეტაპზე რომ გადავალთ, ეს იქნება დასკვნითი ეტაპი, როდესაც საბოლოო ეტაპისთვის განსაკუთრებული აქცია ჩატარდება კიდევ, რა თქმა უნდა, ხო? ეს არის დასკვნითი ეტაპები, ასე ვთქვათ. და ყველა ინვესტორისთვის პასიური შემოსავალი. ყველა ინვესტორისთვის პასიური შემოსავალი ნიშნავს, მეგობრებო, რომ რამდენიც არ მოქონდეს ინვესტიცია გაკეთებული, შენ მაინც აქვს პასიური შემოსავალი, წევანი ეს ვახსენე, დივიდენდები, წლიური 20%, რომელიც ნაწილდება ინვესტორებზე. და ცოტა არის თუ ბევრია, ეს არის პასიური შემოსავალი ყველასთვის. არა ერთეულებისთვის რაღაც პროცენტულად, არამედ ყველასთვის. ვინც კი არის ინვესტორი და ყველას ჰქვია ინვესტორი. ეს იქნება $500-ად მოსული ინვესტორი თუ 5 მილიონად მოსული ინვესტორი. ორივე შემთხვევაში ორივეს ჰქვია ინვესტორი ჩვენს კომპანიაში, ხო? მეორე რაც არის MLM-ი, ეს არის ქსელური სისტემა, რომელიც როგორც გითხარით, წლების განმავლობაში ვითარდება და მუშაობს. ძალიან დიდი ბრუნები აქვს დიდ კომპანიებს და რა თქმა უნდა ვითარდებიან ბაზარზე. მაგრამ აქ არის ასეთი პრინციპი. თუ ადამიანს აქვს საქონელი, პროდუქცია და ის გაყიდა, მას ექნება შემოსავალი. უნდა აუცილებლად იყიდოს პროდუქტი და გაყიდოს რომ შემოსავალი ქონდეს. ასევე არის, უნდა შექმნას, თუ ეს შემოსავალი გაყიდებიდან არ აქვს, არანაირი წილის ფლობელი ამ კომპანიაში ვერანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ამ იყიდა პროდუქტი. ეს არის პროდუქტები, რომელიც არის სხვა კომპანიებში სხვადასხვა სახით. ბიოდანამატების სახით, წამლის სახით, ну სხვადასხვა პროდუქტებია, მოკლედ ახლა შევსწავლოთ ამის ჩამოთვლა, ხო? არის მეორე შემოსავლის წყარო, როდესაც ბონუსი გუნდის საქონელბურიდან მისდის თანა პარტნიორს, ხო? ეს ბონუსი არის წამახალისებელი პროცენტი შუამავლისა, რომელიც მოიზიდავს კლიენტებს, რომ შეისყიდონ პროდუქცია კომპანიის თავისთვის. ან შეისყიდონ და გაყიდონ, თუ უნდა პატარა მოგება დაიჭირონ ხელში. აქ არის ლაპარაკი ყიდვა გაყიდვაზე ან საშუალო პროცენტზე, რომელიც გაყიდული პროდუქტიდან შეიძლება მიიღოს პარტნიორმა. და აი ამ ადამიანებისა, რომლებიც არიან გაერთიანებული ქსელურ კომპანიებში, 5-დან 10%-ამდე აღწევს პასიურ შემოსავალს. ესეც არის 5 და 10% ის ადამიანები, დიდ კომპანიებში, რომლებიც წლების განმავლობაში არიან ხელმძღვანელობაში, ერთ-ერთი პირველები მოვიდნენ ამ კომპანიაში, აქვს ძალიან დიდი ორგანიზაციები და ამ ორგანიზაციების ხარჯზე შემოდის თანხა, ესეც არის საშუალო მარკეტინგის თანაზღაურება, რომელსაც შეიძლება დავარქვათ, რომ ეს არის პასიური შემოსავალი, რა თქმა უნდა, არის ესეც აქ. მაგრამ არ არის ყველასთვის. ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ბაზარზე
თანხის დაბანდება სად არის მნიშვნელოვანი, სწორად გავაკეთოთ ინვესტიციები და რა თქმა უნდა ესეც ისწავლება ჩვენთან და Skyward Communities პლატფორმას აქვს ესეთი პრინციპი. კორპორაციის ქსელური წყობა აქვს მარკეტინგულ სისტემას, ქსელური მარკეტინგის ელემენტები გამოყენებულია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კარგი ელემენტებია და crowd investing-იდან მოიხსენებათ, ეს არის სახალხო დაფინანსების სისტემა, რომელიც საშუალებას იძლევა ყველა ადამიანს მისცეს შანსი, ასე ვთქვათ, რომ ქონდეს ინვესტიცია გაკეთებული ამ უნიკალურ საკაცობრიო პროექტში, იმიტომ რომ ეს არის დაბადება ახალი სისტემების ტრანსპორტის ინდუსტრიაში. და როდესაც ხდება დაბადება და საწესია, აქ ძალიან ბევრ ადამიანს შეუძლია სარგებელი ნახოს სერიოზული, თუ კი სერიოზულად შეხედავს და იმუშავებს ამ პროექტში. რას გვაძლევს ზოგადად Skyward Communities კომპანია? პირველი, რასაც გვაძლევს, ეს არის, რომ თითოეულ ადამიანს შეუძლია გადაწყვეტოს სატრანსპორტო პრობლემები, გლობალური დიდი პრობლემა არა მხოლოდ თავისი. სოციალური გარანტიები, რომელიც ყოველდღურად ჭირდება ადამიანს თავისი სოციუმი და ამ გარანტიებს ვერავინ ვერ აძლევს და ფაქტიურად ეს არის ძალიან ბევრი პროცენტისთვის ერთ-ერთი პირველი საკითხი, მოსაგვარებელი. ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები, როდესაც შენ მუშაობ და ხარ პარტნიორი ამ კომპანიის, რა გეთავაზება, რა შეგიძლია რომ შექმნა შენი ცხოვრებისათვის. ნოოსფერული განვითარება ნიშნავს, რომ თქვენ როდესაც ხართ ასეთ კომპანიაში, სადაც ისეთ ტექნოლოგიებზეა ლაპარაკი, რომელიც დღეს არსად არ არის და მხოლოდ აქ იქნება, და თითოეული ახალი ნაბიჯი ამ ტექნოლოგიების თქვენ თვალზე ხდება, ეს ნიშნავს, რომ არის ისეთი ინოვაციები, რომელიც სანამ მისაწვდომი გახდება საზოგადოებისთვის და ცნობადი გახდება საზოგადოებისთვის, თქვენ უკვე ხართ ჩართული პროცესში, ხართ და სწავლობთ პროცესში, მე და ეს არის ნოოსფერული განვითარება, თქვენი აზროვნება და თქვენი დონე განვითარების არის აბსოლუტურად განსხვავებული სხვა ყველა დანარჩენისგან, იმიტომ რომ ასეთი კომპანიები ბევრი არ არის, სადაც თანამშრომლები, პარტნიორები, ინვესტორები პარალელურად ვითარდებიან, როგორც ვითარდება ეს ტექნოლოგიები და ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, რომ იმყოფებოდეთ მოძრაობაში სწორედ აი ამ კომპანიაში, ხო? და რაც ყველაზე მეტად უჭერს ძალიან ბევრს, გააკეთოს საკუთარი ბიზნესი, რომელსაც ჭირდება მოიხსენება ძალიან ბევრი რამის ცოდნა და ნაბიჯები და ფინანსები და ასე შემდეგ, და აქ გეძლევათ გამზადებული ბიზნესი მთელი თავისი სისტემით, იგივე სარეკლამო სისტემით, ფინანსური სისტემით, გადარიცხვების სისტემით, ვებინარების სისტემით, სიახლეების, ახალი ამბებით, რეკლამებით. უწურავია, რომ დავიწყოთ საუბარი, რა არის გამზადებული ბიზნესი ჩვენ შემთხვევაში, რას გაძლევთ ჩვენ. კიდემ და დაუბრუნდეთ ქსელურ კომპანიებს, იმიტომ რომ ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობ დღეს და მინდა დავაკვირდეთ, ხაზი გაუსვა ამ საკითხებს. აიღეთ ნებისმიერი კომპანია, რამდენად არის მოგვარებული ბიზნესისთვის საჭირო ინსტრუმენტები ყველა კომპანიაში და რამდენად არის მოგვარებული ეს ყველაფერი აქ. რა დონეზეა მოგვარებული, რამდენად არის მუშაობაში, რამდენი წელია რაც არსებობენ და რა ინსტრუმენტებს გაძლევენ, რომ თქვენ აქ ფული გამოიმუშაოთ იმისათვის, რომ ღირსეული პარტნიორი იყოთ, ხო? ესე იგი, თუ ადამიანები ჩვენ კომპანიაში შემოსულები მუშაობენ იმისათვის, რომ მხოლოდ შემოსავალი ქონდეთ და არ ეხმარებიან სხვებს, რა თქმა უნდა მათ შემოსავალი არც აქვს. ამიტომ ესეთი ლოზუნგი გვაქვს, რომ იმუშავეთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. აი სწორედ ამ შემთხვევაში ფული მოვა თავისით. შეიძლება ვამბობთ ხოლმე, რომ ფული თავისით მოდის, ნამდვილად მოდის ფული თავისით, თუ კი ჩვენ სწორად მუშაობთ და აი ამ ინოვაციო ტექნოლოგიებში ჩვენ წვლილს შევიტანთ. თუ ჩვენ გვექნება წვლილი შეტანილი აი ასეთ კომპანიაში, უდავოდ გექნებათ შემოსავალი, გექნებათ ეს პასიური დაარქვით, გექნებათ ყოველდღიური დაარქვით, როგორიც გინდა დაარქვით. ფაქტი არის, რომ თქვენ ახედა სერვერულ სარგებელს მიიღებთ არა ყოველდღურად, მხოლოდ ფინანსების სახით, არამედ დივიდენდების სახით, შემდგომ მარტო თქვენ არა და თქვენს მემკვიდრეობასაც, ხო? ჩვენ ვილაპარაკეთ იმის თაობაზე, რომ რაც დრო გავიდა მთელი საუკუნის მანძილზე, ვინც ასეთ ასახშია, ვინც საუკუნე
ნახევარზე მეტი იცხოვრა. საუკუნე იცხოვრა ნახევარზე მეტი წლები, ხო? ძალიან ბევრი რაღაცის მოწმე გახდა. ერთ-ერთი იყო კავშირობლობის სისტემა, რომელშიც საქალაქო სისტემები, რომლებსაც წლები დაჭირდა ადამიანების დასაქმებას, მის შექმნას, მის გაკეთებას, თაობებია, რომელმაც შექმნა კავშირობლობის სისტემა ქვეყნებში და შემდეგ გაუქმა თავის ხელით. შექმნა და შემდეგ თვითონ გადავიდა ახალ ინოვაციურ მობილურ სისტემებზე. ეს მათი ხელით მოხდა, ხო? ჩვენ ვართ თაობა, რომელსაც ეს გავლილი გვაქვს და ერთ-ერთი მათგანი ვარ მეც და ბევრი ჩვენი ასე ვთქვათ, გარშემოყოფი პარტნიორები, რომლებიც არიან დღეს აქციონერები, ხო? სწორედ ასეთი მეთოდი მიმდინარეობს დღეს ინოვაციები ტრანსპორტში, აქამდე არ არსებობდა. არ იყო ტრანსპორტის ინდუსტრიაში ინოვაციები, იყო რაღაცა ერთი სახის მანქანა, მეორე გამოვიდა, მეორე სახის იყო, მესამე გამოვიდა. ინოვაცია იყო მატარებელი საუკუნის წინ და ეს უკვე განხორციელდა და მთელ მსოფლიოში არის და დღეს ინოვაციაში ითვლება სწორედ მეორე დონის ტრანსპორტი, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, სწორედ ეს ითვლება ინოვაციაში. და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შენ მონაწილეობ ასეთ ინოვატორ თემაში, პროექტში და ვითარდები იმ პროექტთან ერთად შენ თვითონ პირადად, ხო? ჩვენი ინვესტორები ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის თანამფლობელები არიან. თანამფლობელები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ეს გავიაზროთ კარგად, გავითავისოთ და ვიცოდეთ, რომ რას ნიშნავს იყო თანამფლობელი ინოვაციური ტექნოლოგიების. ფლობდეთ ამ ტექნოლოგიებს და იყოთ ერთ-ერთი წილის მფლობელი, რომელიმე პროცენტის მაინც, ხო? არა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ მე ამ პროექტში აიმე განსაკუთრებული ადგილი დაიკავო. ან მქონდეს კარგი შემოსავალი, ან ვიყო დაწინაურებული, ან ვიყო წინსვლაში, ან ვიყო განვითარებაში და ასე შემდეგ. რა არის ამის საჭირო, ხო? რა შეიძლება რომ ეს იყოს? რთული არაფერი არ არის, მაგრამ ის რომ ჩვენ უნდა შევქმნათ 4 ადამიანისგან ჯგუფი, მინიმუმ 4-ისგან, დავწეროთ 3-თვის გეგმა და ამ 3-თვის გეგმაში კონდა შეტანილი, რომ თუ კი მე დღეს მოვედი, არ მოვედი 2014-ში, 15-ში, 17-ში და ეს არის უკვე 22 წელი, დღეს ფაქტის წინაშე ვდგევართ, ხო, რომ ბოლო ეტაპის მისადგომებთან ვართ. რა უნდა იყოს ჩემი მიზანი? ჩემი მიზანი და იყოს, რა შეიძლება მეტი აქცია შეხვდეს და გავაკეთო ისეთი ფასდაკლების პაკეტი, რომელიც მომცემს ამ მეტ აქციას, მაგალითად 100-თან დისკონტით. თუ კი მე კვირის განმავლობაში 5 შეხვედრას ჩავატარებ და ამ 5-დან 4 ადამიანს დავაინტერესებ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რას ნიშნავს, როდესაც თითოეული მადგანი გადაწყვეტილებას იღებს, გააკეთოს ინვესტიცია მას, რომელიც უნდა ის. ერთი შეიძლება, მოდით მაგალითი გავაკეთოთ, ხო? ერთი შეიძლება იყოს ინვესტიცია $50 თვეში და 5 თვის განმავლობაში გააკეთოს ეს $500-იანი პაკეტი. მეორე თვის შეიძლება იყოს მისაღები $100 თვეში. ესეც 5 თვის განმავლობაში გააკეთოს, ყოველთვიურად შემოიტანოს $100 კომპანიაში და აიღოს პაკეტი. მესამე შეიძლება $200 გადაწყვიტოს თვეში, გადაიხადოს, იმიტომ რომ ასე შეუძლია და მეოთხე ინოტრასის პაკეტი არჩია, რომელიც სამ თვეში ფარავს $3000. თუ ჩვენ კარგად დავაკვირდებით, თქვენ ისით, რომ ანატოლი ივინსკის სუამაღლობისთვის თავის აქციონერებს და ინვესტორებს შესთავაზა 15% გადახდილი ინვესტიციების და თუ კი ჩვენ დავაკვირდებით, ვინ რომელი პაკეტი შეიძინა, შეიძლება იყოს ეს 15% $7.50, ეს შეიძლება იყოს $100 გადახდის შემთხვევაში $15, $200 გადახდის შემთხვევაში $30, $1000 გადახდის შემთხვევაში თვეში შეიძლება იყოს $150. რა გამოდის, რომ თუ კი ეს მოხდება ერთ კვირაში, თვის განმავლობაში ერთ კვირაში, $202 გამოდის კვირაში, რომ ინვესტორმა უკვე მიიღო. და თუ ეს მეორდება ყოველ კვირაულად, მაშინ $808 გამოდის თვეში. გასაგებია, რომ აქ არის მაქსიმალურად კარგი სურათი დახატული, მაგრამ ეს არის რეალური სურათი, რომელსაც დროის განმავლობაში აკეთებენ ჩვენი პარტნიორები და არაფერთი. ეს არის მაგალითი, რომელიც არის ხშირი, ეფექტური, ბევრს მოწონს და ბევრს გამოსდის. აი ეს არის ესეთი მაგალითი. და $808, მეგობრებო, თვეში, თუ კი ასე გადავიანგარიშებთ,
ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით ალბათ 2000 ლარი ან 3000 ლარამდე შეიძლება ხელფასივით კონდეს ადამიანს ეს შემოსავალი, თუკი ის ჭკვიანურად მიუძღვება ამ საკითხს და გადაწყვეტავს, რომ ეს საქმე აკეთოს ასეთი მეთოდით. რთული საქმე არ არის, დრო განკარგავთ თქვენ, ფინანსებს განკარგავთ თქვენ, ინვესტიციებს აკეთებთ თქვენ, თქვენი არჩევანით გნებავთ ცოტას, გნებავთ ძალიან ბევრს, ეს არის თქვენი ნება, არ აისახება და არ მოქმედებს კონკრეტულად თქვენ შემოსავალზე, თანხას მაინც გიხდით კომპანიამ რეკომენდაციებში. და პლუს თუ კი ამას ყველაფერს აკეთებთ და პლუს აქციებიც გაქვთ შეძენილი, ჩათვალეთ, რომ რამოდენიმე წელიწადში თქვენ გექნებათ სერიოზული კაპიტალი კონკრეტულად ამ პლატფორმაზე, როგორც შემოსავლის სახით, ასევე დივიდენდის სახით. ძალიან სახარბიელო წინადადებაა, მეგობრებო, დავფიქრეთ ამ თემაზე, ხო? თუ მაგალითად თქვენ პირადად შედარება შეიძლება მოიყვანოთ, რომ თუ თქვენ პირადად $1000 აქვთ ინვესტიცია გაკეთებული SkyWay-ში და იგივე $1000 მსგავსი ინვესტიცია გაკეთებული ბანკში. თუ დამოკვირდებით ევროპულ ბანკებზე ლაპარაკი და აქ არის მსჯელობა ევროპულ ნაწილზე და არა საქართველოსზე და არა რუსეთზე და ასე შემდეგ. ევროპულ ნაწილში დღეს მიდის ისეთი ინფლაცია, რომ რეალურად ასეთ კომპანიაში, ასეთ პლატფორმაზე დაბანდებული თანხა, შენახული თანხა მზარდია და ბანკები, სადაც თითქოს რეალურად ისინი მუშაობენ, სახელმწიფო ბანკებია, იქ დაბანდებული თანხა ანაბრი სახით კლებადია. დროთა განმავლობაში, ესე იგი 1 წლის განმავლობაში, აქციებში ჩადებული ინვესტორი იღებს მოგების სახით იღებს თავის თანხას და ბანკებში შეტანილი თანხა ინვესტიციის სახით თუ ეს იქნება ანაბრი სახით წარგებულია და დაახლოებით $250-320 წელიწადში დანაკარგს გამოიწვევს. და თუ კი ავიღებ ჩვენ 1 წლის თავზე და 2 წლის თავზე რა იქნება ჩვენს ინვესტორს, ეს გამოდის, რომ თუ მინიმალური პაკეტიც აქვს ნაყიდი, თქვათ $1000-იანი პაკეტი, პატარა, ხო, მას შეუძლია 1 წელიწადში და 2 წელიწადში $40,000 ეკვივალენტი აქციებიც ჰქონდეს, სწორედ რომელიც იდენტურად $40,000 ნიშნავს. ეს არის თემა, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრი ინვესტორს აინტერესებს, ხიბლავს. აქვე მინდა გითხრათ ორენ ბეფეტის სიტყვები, რომელიც ჩვენ სლაიდის სახით აქვს გაკეთებული, რომ ყველამ წაიკითხოს, რას ამბობს ბეფეტი აქციების შესახებ. აქციები ეს ძალიან მარტივია. ის, რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენა იმ ფაზაში, რომელიც დღეს ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე, კომპანიის, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერ და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით, ამის შემდეგ თქვენ გრჩებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს. რატომ საუბრობს ადამიანი აქციებზეც, რატომ საუბრობს ადამიანებზე, რომლებმაც შექმნა ეს პლატფორმა? იმიტომ, რომ მან კარგად იცის აქციების ფასი, მან კარგად იცის, რას ნიშნავს, როდესაც აქცია დღეს იმაზე ნაკლებია, ვიდრე არის მისი თვითღირებულება, და ისიც კარგად იცის, რომ წარმატებული და კეთილსინდისიერი ადამიანების მიერ შექმნილი კომპანია, რომელიც სულ წინსვლაში არის 2014 წლიდან დღემდე, მასთან თანამშრომლობა ნამდვილად ღირს და მოგიწოდებთ ის, რომ ასეთი სახით ითანამშრომლოთ. დღესდღეობით, მეგობრებო, Skyward Community-ის პლატფორმაზე დიდი რაოდენობის ადამიანები არიან გაერთიანებული. საქართველოში 2000-ზე მეტი ინვესტორია და ნამდვილად არის აქებარი, შეიძლება მეტიც, მე ხა ბოლოს უკვე აღარ მინახავს, იზრდება ყოველდღურად ეს ციფრი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ამ 2000-დან თუ 3000-დან ინვესტორი ნამდვილად შემოგვიერთება, აქტიურად იქნება პლატფორმაზე, აქტიურად მიიღებს მონაწილეობას ინვესტიციებში, იმიტომ რომ ვართ ახლა ფაქტიურად 15 ეტაპზე. და ყველამ კარგად ვიცით, რომ არავინ არის ეს 15 ეტაპი, ან დამთავრდება ერთ დღეში, ან დამთავრდება ერთ კვირაში, ან დამთავრდება ერთ თვეში, ან ერთ წელიწადში. ეს არავისთვის არ უნდა იყოს მოულოდნელი, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველდღიური მოლაპარაკებები მიდის ამის თაობაზე. დღეს ამ ტრენინგს ჩვენ ასეთი სახით დავამთავრებთ. თუ გითხრათ რაიმე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დაწეროთ ჩატში და მე გიპასუხოთ, და დაგემშვიდობებით შემდეგ 4-ში ვათამდე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. მადლობა ყურადღებისათვის.
და მომავალ შეხვედრამდე მინდა დაგეგმოთ მეგობრებო ნახვამდის. მადლობა.